მოგესალმებით, ჩემო ძვირფასებო. ყველას გისურვებთ ადამიანების შეყვარებას და სიყვარულს, პატივისცემას და ურთიერთგაგებას. ეხლა გეტყვით, რომ მე მადო ვარ, რომელიც 7 წლის წინ იწონიდა 210 კილოგრამს, მაგრამ დღეს იწონის 90 კილოგრამს. ეს როგორ მივიღე, აბსოლუტურად ყველაფერს გეტყვით. აქვე მოგიყვებით. 45 კილოგრამი დავიკელი 5 თვეში. სწორი ჯანსაღი კვებით, რასაც მე თქვენ ეხლა გაწვდით და გამცნობთ ჩემს მარათონში მყოფ ადამიანებს და გაღებინებთ უზარმაზარ შედეგებს. ეგ ყველაფერი მე 7 წლის წინ გამოცადე და 5 თვეში 45 კილოგრამი დავიკელი. შემდეგ 165 კილოგრამიდან დავიწყე ბარიატრიით, ანუ ბარიატრია გავიკეთე და 75 კილოგრამი დავიკელი ბარიატრიით. თუმცა 6 წელია, რაც უკვე ვინარჩუნებ დაკლებულ 120 კილოგრამს. ახლა კი იმ ადამიანებს, ვისაც სურვილი გაქვთ, რომ ეს ყველაფერი ზეიმოთ და საკუთარ თავზედაც გამოცადოთ, ენდეთ იმ ადამიანს, რომელმაც ერთ დროს გაიმარჯვა ჭარბწონაზე. თქვენ გაძლევთ ახლა უდიდეს მოტივაციას და უდიდეს შესაძლებლობას მიზერულ თანხაში მიიღოთ ის ყველაფერი. სამწუხაროდ მე წლების წინ არ მყავდა ესეთი ადამიანი, ვინც მსგავს მომსახურეობას შემომთავაზებდა და მიმაღებინებდა. ეხლა კი მე აქ გყავართ საკმაოდ დიდი გამოცდილებით, საკმაოდ დიდი სტაჟით, რომელსაც აქვს ძალიან მაგარი შედეგები, როგორც საკუთარი თავის, ასევე უამრავი ადამიანების. ხო და გელოდებით? გაწევრიანდით ჩემს მარათონში. ახალი მარათონი დაიწყება, რა თქმა უნდა, შემდეგი წლის 5 იანვარს. მაშ ასე, ვისაც აქციით გინდათ რომ ისარგებლოთ, უნდა გაწევრიანდეთ მანამდე და 5 იანვარს დავიწყებთ ახალ მარათონს. მიყვარხართ, მეიმედებით და ასევე ყველას შეგიძლიათ ჩემი იმედიც გქონდეთ. გელოდებით.